ნამდვილი წამალდა შუა დღეს დაბრუნდები 2-3 საათზე. სადილზე თევზი გვექნება კალმახი. სპირტიანი სასმელები არ გვექნება. ამიტომ მეხმეთის წაყვანაც შემიძლია. მარიამთან ერთად წავალ და მოვალთ. ბატონმა ჯიმში თვა მძღოლი დაგვიქირავა. რა უბედურება. ასე, რატომ ვერ ისვენებ? რა მეკითხოვე და არ შეგისრულეთ? რა გაკლია? რას დაიჟინე? სამუშაო, სამუშაო, სამუშაო. მარიამანი, იადიგერის საქმეებითაა დაკავებული. ახლა იზეთიც გამოჩნდა. ის ქალი შენ გვერდით ხშირად რეალებს, მაგრამ ამის უფლებას აღარ მივცემ. არ შეიძლება ასე. შენი დედამთილის საყვედურებს ვერ გავუძლებ. ილიასი არ მოგვასვენებს იმის გამო, რომ სამუშაოდ გაგიშვით. ერთი საათი მხოლოდ იმიტომ არ გიხსნიდით, რომ ნებართ ვაქთხოვოთ. პატივს გცემთ, უბრალოდ მინდა, რომ საქმის კურსში იყოთ. Alacağım bebeğimi gideceğim artık. Vallahi. Babs abi qonda akadan zaval. Momis mini axlavi dabrunde dajaki. Zulev dagimtrev. Her yerim kırık zaten içim. İse de suli maqs gamtsarebuli. Akhla ki suli bedniyerebistvis zulebit zamimtroyet. Mukhara asrulet. Anam ben neyetim? Grav jame da vis gadaveqare. Rose masze orsulad viqavi. Armes mises gogo viskas. Shen. Shen. Omer, Cem. Hayırdır? Ne yaptı tıma? Sakme mi gorda? Filiali kafede mi olsa kurebat esrekşiye. Amit rezit kma ginde. Ben yokum. Ne diyor? Ütre güyan araris. Valla peri magoare buluyor. Akla problem arşe ikne be. İlyas. Asir atom iktsevi. Ramokta. Ömer. Asiyes da gargo arminde. Minde sul şul taner tadıko. Asa gebi ya. Tamam o kazandı. Kargi asiyem gayi majo. Akla ise ikne be rogorci situis. Arm siyem onu psa zeti situasiye. Kual helin suna kavda kuala presvetli. Şemdek çem sul şul samo yuvar. Tavari esaris ma. Çen ziyari pikro, gördü da git gibit. Çen tavze ila parake. Valla zi idiyatori gadaç kot ele bağır, atso desmem smeniye. Kual şen gamo eskapi agar yer sebebs. Titko sultan şeri gibi sekta derti saşo leba samsa xolis mit ove bağı. Razgin da izga akete. Çen ibrali yarom şen iyi medik onda. Omer, apati. ასე. შენი საქციელი თიმქალს შენ საძლევ. ძალიან ღრმა შედობე. კარგი, წადი და ბატონი ჯიმშიტის რესტორანში იმუშავე. ფული იშოვე, არაფერს გეუბნები. მაგრამ ქმარს ზურგი რატომ შეაქციე? ბავშვს მამა სჭირდება. სხვა რა გზაა? ილიასი ასეთი უნდა მიიღო. ოჯახი არ დაანგრიო. ნუ ჯიუტობ, საკმარისია. ის ქალი ყველა ნაბიჯს წინას არ გეგმავს. სანამ ილიას თავს არ დაანებებს, ნორმალურად ვერ ვიცხოვრებთ. გადათაგობანეს მეთამაშება. მასთან ბრძოლა აღარ შემიძლია. ძალა აღარ დამრჩა. ნერვები აღარ მივარგა. აღარ მივარგა, გესმის? ასე. წავიდე და დაველაპარაკოთ. რა? მართლა. შვილი წამოიყვანე და ფაბრიკაში წავიდეთ. აქვე ახლოს, ორნებიჩი. გულახდილად ველაპარაკოთ, როგორც ქალი ქალს. სალიხა, სულ შეიშალე? თავი უნდა დავიმცირო, რომ შემდეგ გამომაგდონ? არავინ გამოგაგდებს. დედას, რომელსაც ხელში ბავშვი უჭირავს და ჭკვიანურად საუბრობს, ზურგს არავინ შეაქცევს. გასაგებია, რომ ილიასი ჯიუტია. ჩვენ ქალურად მოვაგვარეთ ეს საქმე. ილიასი ამაყია, ასე უულად არ დანებდება. რა ვუთხრათ? ვუთხრათ, რომ ასე აღარ მოიქცეს, რადგან მის გამო ოჯახი ინგრევა. ვუთხრათ, რომ ბიჭს თავი დაანებოს. დარწმუნდება, რომ სულელი არ ხარ და ყველაფერი გესმის. შეიშინდება. მიხვდება, რომ არ გაჩუმდები.
aslında. Ho, Martali har. Raz upro chumad var. Upro metat mazis kiserze. Belki de haklısın. Fikrim Martali har. Tamam. Kargi. Tamam ya. Zavidet. Ya bu gururum. Radgan akhlasi amaqis dro araris. Кабада лист ахва гвинда. Чазарили харт. Утхарит ро масия мовида. Асие, акрасагетеб. Хелин. Унда дагела параго. Эки цавидет. Эки тер შეიძლება. Моицадет. Эрти цутит. Асие ак моди. Асие, асие ахлаве ак моди. Шен расул შეიშალე. Эс мама чемис кабинетия. Мере дагирекав. Бабажим. Мама. ეს ჩვენი ერთ-ერთი თანამშრომლის ოჯახია. ჩემს კაბინეტში წავიყვან და მათ პრობლემას მოვაგვარებ. მომბზანდით. ესე იგი мама შენია? ძალიან კარგი. ყოველ ერთად დავილაპარაკოთ. შენს კაბინეტში ნუ წავალთ, კარგი? შენს ხომ მოულოდნელად მოხვედი ჩვენს ქორწილში. ვინ არიან ჰელინ? სანამ ბან? მადანა. მე თქვენი ქალიშვილის პარტნიორის ილია სავჯის მეუღლე ვარ. ეს კი ჩვენი შვილია. ჰელენ, არ მომეჩვენა? ცოლ შვილიან კაცთან გაქვს რომანი. მამა, ასეთი რამ შეიძლება? რა თქმა უნდა, არა. ილია სავჯი ჩვენი სპორტსმენია. ეს ქალი შეშლილია. წამოდი ასე. ერთი წუთით, ერთი წუთით. მოიცადეთ. აქ დარჩით. ჯერ გავარკვიოთ რა ხდება. მოდი შეგხედით. ჩემი ნება რომ იყოს აქ არ მოვიდოდი და თავს არ დავიმცირებდი. მაგრამ მეტი აღარ შემიძლია. მე და ჩემი ქმარი განქორწინების ზღვარზე ვართ. ამ ქალის გამო თავის კლანჭებში მოაქცია. მოტოსპორტითაა გადაცებული და ამას იყენებს. მაგრამ სულ სხვა მიზანი აქვს. ეს კარგად ვიცი. შენ მათყო არ ახარ. მხოლოდ იმიტომ ადანაშაულებ რომ ილიასი კალთაზე გამოიკერო და შენი გაიტანო. ვერ გადამირჩები. გაგანადგურებ. მოშორდი აქედან. მოტოციკლი საკმარისი არ აღმოჩნდა. კაფეც გახსენი. ფულსაც აძლევ. შენ გემო ილიასი ყველას ატყუებს. რა ხერხს არ მიმართე? მისგან რა გინდა? ამ ქვეყნად სხვა კაცი არ არსებობს? არ მესმის ცოლშვილიანი კაცი რაში გჭირდება? შენ მკურნალობა გჭირდება. ეჭვენობისგან ჭკუიდან შეიშალე. მამა, სინამდვილეში. მოკედე. ილიასი ზედარგი უყურებს. ამიტომ უფრო მეტად გიჟდები. ცოტა გააკეთე იმისთვის, რომ ცოლშვილი ჩამოგეშორებინა. ახლა ბურსაში სკოლაც გახსენი. მასთან ერთად შეჯიბზე არ დადიხარ? ჩვენ ყველაფერი ვიცით. მოშორდით აქედან. მელეკ დასვა გამოიძახე. ილიასი ზედარგი უყურებს. საჭირო რომ არ იყოს, არ შემოგხედავდა. ამბობს რომ ნამდვილი წურბელა ხარ. გითხრა ვინმე უპოვეთ რომ თავი დაგვანებოს და მშვიდად ამოვისუნთქოთო. რათა ვხედი ხარ? მამა. მამა. ბატონოთ არის კარგად ხართ? მამა. მამა. კარგად ხარ? ექიმთან დამოკავშირეთ. თარიქსეზე იოღლოსთვის. სრაფად. მოიცათ, მოიცათ, არ გინდათ. პანიკა საჭირო არ არის. мама, სულ ყველად ნერვიულობ. მოშორდით აქედან. мама, ჩემს მოკლავთ. მოშორდით. წადით, გთხოვთ. ამ საკითხს მოვაგვარებ. ალო? იმედია კარგად იქნება. არაფერი დაემართება. მაგრამ ჰელენს კარგი დღე არ დაადგება.
نويتيني نويتيني تاوساشين لاد بغرزنوك أخلا قولي تعميغا جيت أخمبي تودا زيد مدي موميلي دي مغرام رامكنا تابخي ديا غارجيو قوة برابر شوزلت Մոդի, դա գլապարակոտ։ Այլ արդր բուրդեի միշում։ Ակո գա դիտի խանի եվ ծխովրուպ, շենքի զետար մի խորուպ։ Իլիաս, ամկալակ շիմ խոլու չեն գամոդ ավրջի։ Չեն գամով ծտիլով գամոջ ավրտելուպաս։ Արմին Ձվելի դրոյսել դա բրումդես։ Իս գամոս դիսիս էրու գործունդա։ Կայիվից գը։ Իսի ամս բրակ։ Մարդո դոքտով է։ Սին դիչտան որդի երտոբա գաքուս։ Բրատքում ունդա հարը մամա, տոյլատ ներվի ուլուպ։ Մամի սպինը, միս գոգո էչ ույանի է, հասար պիքրոպս։ Սուլջ է իշալը։ Ույլս տոյլս է ամբոպս։ Բուլգարը չի շետ ջիպրզե, իմի տոմ ծախ Հատքում ունդը շեջեպսաց դավեսարի, մագրամ։ Բատոմ հոլմիս գադայեց իտրոմ ուդանի եշի արսեպուլ թույլի ազէ, կապես է դա բուրսաշի դա արսեպուլ սկոլ ազէ, ինպորմացիա մոագրովոս։ Չեզ կաբինեցից ադի դա գիտամել ադ Հան ամերիկան չի մամաց ոտի, կարգ ձմալ։ Համարջուբա, կագի մարջուս, կմեր մախելի մոգի մարդո ձմալ, գմատլով։ Այլ ձմալ։ Ալի։ Իս մեն ձմալ, ես մոտոցիկլի չյան սատ ուրտոշի չադե, դա հելինց պապրիկաշի մի իտանի կարգի, ռամողթա ձմալ, մոտոցիկլի ունաշե ծոլովը, արա, չեսա նիշնավի մոտոցիկլի է, նիշնովը բարակուս, թխորնաշե միսրուլի։ Իս է թիրա մողթար ացարույցի, արա, ռահունդա մողթարի գո։ Սախելոս նոշի շեի նախե, կարգի ձմալ։
სასრაფოთუნდა ვილაპარაკოთ. კაფეში გელოდები. გელჭამ ილიას. მოვალ ბატონო ილიას. გელჭამ. მოვალ. ჰელინანო ბაბა. კაბატონო ჰელინ, მამას ქენი გელოდებათ. მისმინე იმ შეშლილი ქალის სიტყვები. მუდანიაში კაფეში ფილიალს და კაფეს ხურავ. ბურსაში კი სკოლა არ გაიხსნება. ადრინდელი ვიც სტამბოლის ცენტრში იმუშავებ. ვაჭრობას მიხედავ. რა თქმა უნდა ჩვენთან მუშაობა თუ ისევ გინდა. სახლში წადი. რამდენიმე დღე დაისვენე. ძალიან ცუდად მოვიქეცი. იმ კაცისთვის არ უნდა მეთქვა. მაგრამ ვერ მოვითვინე. რუსა დავინახე მამამისის როგორ ეშინია. თავი ვერ შევიკავე. რა საშინელება. ვინახე მის საწყალი კაცი მოვგალით. ილიას ვერ გადავურჩები. ხო, ცოტა ზედმეტი მოგვევიდა. გვინდა და ჰელინთან მშვიდად გველაპარაკა და სახლში წამოსულიყავით. იმ კაბინეტში რატომ შევედი? კარგი, შევედი. მაგრამ ბოდიში მომეხადა და გამოსულიყავი. ეს არ გამეკეთებინა. მაგრამ არა. უცებ რაღაც დამემართა. კონტროლი დავკარგე. თითქოს ეშმაკი ჩამისახლდა. შენ თუმე? რა არ ვუთხარით? სამაგიეროდ ბულზე მოგვეშვა. ამდენი თვე დაგცინოდა. ალბათ ჩვენი წასვლის შემდეგ მამამისმა ისეთი ამბავი მოუწყო. არა, პატარავ. ეს რა ჩავიდინეთ? ახლა რა მოხდება? მოხდეს რაც მოსახდენია. გამარჯობა ძმაო. წამოდი ცოტა ხანს დავსხდეთ. კარში რაც გახარ. ჰელენს ველოდები, მინდა რომ დაველაპარაკო. წარმატებას გისურვებ ძმაო. ჯემ, ომისმინე. ჩემი წასვლით კაფე არ დაიხურება. თქვენთვის არაფერი შეიძლება, კარგი? ომერის სიტყვილად განიცდის. შვიდად გააგრძელეთ მუშაობა. ომერმა დიდი შრომა ჩადო ამ საქმეში. სისულელეს ნუაკეთებს. წასვლა არ გაბედოს, გესმის? გეთანხმები, ძმაო. მალე დამშვიდება, არა უშავს. ვისკი დამისხი. ჰელინ, რა მოხდა? კლიენტებს ანგარიში გაუსწორეთ და კარი ჩაკეტეთ. ახალი კლიენტები არ შემოუშვათ. ოფიციანტებიც გაუშვით. ნერმინ, როგორ ხარ? როგორ ხარ? ილიასმა მოტოციკლი დააბრუნა. სახლში რამე ილაპარაკეს? შენთვის არაფერი უთქვამთ?
Ilyasi kargad ar aris, Tahir. Mase izrune. Arçen gamoiqurebi kargad. Tsamodi davtsde da chai davliot. Gavisairneb. Heli naxteba radgishi khar. Morchis mas da momiqebi. Anlatayım İlyas Bey. Mogi khobi badano İlyas. Kafe ixureba. Qualperi rats akaris unda dailukos. Mama chema brzana. Skolats daivizghe. Qualperi shecherebulia. Morcha. Magram ratom. როგორც ურადო. ახახანს კალბატონი ასია ბავშვით ხელში ფაბრიკაში მივიდა და სკანდალი მოაწყო. რასაც ფიქრობდა ყველაფერი თქვა. ჩვენი ურთიერთობის ჩათვლით. რა? ცხოვრებაში ასეთი რამ არ მინახავს. ურებს არ ვუჯერებდი. თურმე თავს არ განებებ. საქმე იმიტომ წამოვიწყე რომ თავი მოგაწონო. ყველგან უკან დაგყვები. წარმოუდგენელი სისულელეა. მე რამდენად? რაღაც გაუგებრობა. ასია მას არ იზამდა. Мама ჩემს გულიც თუდად გაუხდა. კიდე ხა მოკვდა. დიდი ხანია გულის პრობლემა აქვს. ცოლს რაზღაპრებს უყვები. წურბელა როდის გავხდი? თურმე ითხო ვიღაც მიპოვონ რომ თავი დაგანებო. საიდან მოიტანე? ბოში ჩამაყენეთ. სისულელეს ნუ ამბობ. განა შეიძლება მსგავსი რამე თქვა. ჭკვიანი ქალია. უცებ გადაგიწყვეტა ბედი. ყველაფერი ისე მოხდა როგორც უნდოდა. მამა ჩემმა წამში შეაჩერა ყველა საქმე. ახლა შევძლიე მშვიდად იყოს. ნურჩეჯი ბრზე გექნება ჩვენი იმედი. ფედერაციასთან თვითონ მოაგვარე საქმე. უკვე ვეღარ სპონსორობას გაგიწევთ. ისეთი შეშინებული ვარ რომ შეიძლება გამარჯვებაც ვეღარ გითხრა. ვერ ხვდები ასე სასტიკად რატომ უნდა მაგებინონ პასუხი იმის გამო რომ ჩემს რჩეულ სპორტსმენს გულშემატკივრობდი. Это ещё не седарис. Албат мეგობრებთან ერთად ბურსაში გამგზავრა. სამზითვით რაღაცების კიდევას აპირებდნენ. ალბათ დედაჩემიც წავიდოდა. ილიასი რეკავს. კარგი უპასუხე. გისმენ ილიას. კარგი. რა გითხრა? მოვედი და ჩამოდი. კარგი, კარგი, ჩადი. ბავშვთან მე დავრჩები. ღმერთო, რაც იქნება, იქნება. იმ ნაძირალა ქალმა დამცინოს, ოჯახი დამინგრიოს და მე გულხელ დაკრეფილი ვიჯდე. ნუ რას უკაცრავად? კარგი, მიდი. Цитеу. Цитеу. Мовიდნენ. ჯანდაბა. როგორ მომაბეზრეს თავი? იდიოტების ოჯახია. მოედი, მოედი. აუცილებლად გავშორდები. გავშორდები. რატომ არ უნდა გავშორდე? შვილები გამიჩინა? არა. ამიტომ განქორწინებისთვის შესანიშნავი მიზეზი მაქვს. ცითე, მოდი, მოდი, მოდი. მოდი, ადგილი შეგინახე, მოდი, მოდი. მოდი, ადგილი შეგინახე. მოიცა, მოიცა, მოიცა. მე გავაჩერებ. შეზლონგები საბარგულშია? ბაგაჟდა მის შეზლონგლარ. ბაგაჟდა საბარგულშია, ძეხვი და ხორცის იგდებს. პური იყიდეთ? ვიყიდეთ, ვიყიდეთ, ყველაფერი ვიყიდეთ, ციცევ. ასკადზე მოამზადეს ყველაფერი. რა არ გვაქვს? უნდათ რომ მომავალს იძეს თავი მოაწონონ. კარგია, კარგი. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება. საყვარელო, ყველაფერი მზადაა? ძირფასო, ჩემში ეჭეგებარებოდა? ამ გოგოს რა აცვია? არ გითხარი ნორმალური ტანსაცმელი უყიდეთ მეთქი? რა აცვია? რა არის ეს? დიდხანს ვეხვეწე, მაგრამ ის შეიძლება რაც უნდოდა ოსმან. მომეცი.
İlyas. İlyas. Şenin sahili monatilata siyeşiye. Ramokta. Motosikli bolo tutsam uşavda. Ara. Orçi datsin oz. Ramokta siyeşi rogoru akmuşti. Motosikli sati şove. Մե դա իրփանի բազրավազը մի ուդիվարդ։ Ջիմշիտ, ծմաո, ծոտա ադրե դավամթավրետ, բի ձիա հիկմետի տղես չվեն թնդար չէ բա, արիներվի ուլո, կարգի։ İşte orada. Ay isit. Masan rom evide gamixsenebs. Onu günler. Gayetsineba tu mixteba rom sulmazev pikrop. Ama düşün. Ramdeni khani pikropdi. Motosiklim zadaris. Tavi gamoichine. Helin. Ra. Matlab. Chem tu ises mnichnovania. Vitsi, tvalebshi getqoba. Midi, zarmatebas gisurveb. Belli işte. Ola peri gasagebia islamazi gogo misi sheqorebulia. İmedi motosikletten gatmovardeba. Midi tsmao. Midi. Modi, modi, viqatsuna gagatsno. Modi, modi. Modi, modi. Asie. Asie, nahe vin movida Asie. Asie, sidze shengelaparageba. Burda es sheni didi taqvanis mtsemeli Asie. Stambuleli deidis maçanklis şvilia. Ძალიან უნდა და შენი გაცნობა, შემთხვევით მოვიდნენ, რომ შეჯიბრება ენახათ. ბაზრობაზე დადიოდნენ. როგორც კი დავინახე თქვი, აი ეს მესმის, სამყარო რა პატარაა. ვერც კი წარმოვიდგენდი, რომ აქ ვნახავდი. უბრალოდ დაუჯერებელია მეთინ, არა? დიახ, დაუჯერებელია ძმა ოსმან. ქალბატონო ასიე, სასიამოვნოა თქვენი გაცნობა. Şecibsun da uqulot. Ak amistvis moqvedit. Ets mina unaxo. Favoriti qalt? Sons vis zedebt. Ar daijerebt kalbatono asie da sportis es saxeoba zalyan momtsons. Asie. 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 Zmao. Albat tsota shertsva. Tsamodi, tsamodi, ertad davxtet. Modi, modi. Dajeki, dajeki. Modi, modi. Մերթո միշուլ։ Ոդի։ Դաջեկի։ Մերթո շեն միշուլ։ Դայնա հիմ թաուխետ մոգոգում ռակնա։ Սարդի դակ մոյուկոնե միդի։ Միդի զապեր սրապատ։ Դարգից մո։ Մերթո շեն միշուլ։ Խորցի ոդի շեի ծուբա։ Չանտաբա։ Մալե, մալե, մալե։ Մալե մամա բախատին։ Ծուավ խորց, ծուավ։ Ջանտաբաշի ծասուլ խարդ խորցտան երթատ։ Ջանտաբաշի ծասուլ խարդ։ Ne oldu abi? Ramuk tatmao. Gütre saik sao. Kargat khar? Rüya bitti gen. Otsene ba damem sukrat mebo. Toplu yoshi sao ketesu motosiklet mo natile ovdi. Şemdekin natile ba davşale. Ramuk tat ratum saik etsi. Bolo tre zevi qavi. Magram erti çku iz kolo fitras azi gama uida. Tuali ver mo vashori da amu qire ovdi. Es rogorz mao. Sadat saçı ruha şevat kobinot. Saçı varı şevit anot. Sasamatlaşı uçulot. Arunda şege xede de kurad gibi arga gepante buda. Bala zil amazi gogoa, vin sodes me minakos. Şe uzle beli ar şege de. Zmao, rasam bub. Can deba. Sxuar at omunda şeme xede. Çgua dav karge. Asi ekuya. Gogoz gatsın oba uke muasari ara. Arar sebubs. Ara. Koçak. Koçak. Çemiz sakmet asuliye.
Trasaze Şeşli Lüvit Raton Garbodi. Şizleba kitxoam Sulelur Sports Radon Mizdev. Sportis samsaxeobas didi çquas çirdeba. Şengi çquis naklebobis gamo sulecemi. Rats ari cinu ambob. Mtavari motociklze jdoma shegezlos. Es mesmis. Magram ramdenjerats gnaxe sul mitzaze iqavi. Ese igi mauxerxebeli xar. Qmerto chema. Ase rato melaparakebi. Rasheni sakmia. Როგორ თუ რა ჩემი საქმეა? შენ გამო ავარიაში მოვყევი. შანსი ხელიდან გაუშვი. იცი ეს მოტოციკლი რა ღირს? რაც თავარია, ჩემი არ არის. ახლა როგორ მოვიქცე? შენ რა სხვა საქმე არ გაქვს? მოტოციკლით რას დაკრიხარ? მოზარდებიც კი არ იქცევიან ასე. ეს რა ინტელექტუალური შეჯიბრია? სპორტია? საცხოვრებ. ამ დასახლებაში? მომისმინე, ჩემი ძმა პოლიციელია. ჩივილს თუ აპირებ, არ გირჩევ. ვის ვე მოკრები? გული ისე მიფეთქავს, რომ მგონია გამისკდება. საჩივლელად კი არა. შენ სანახავად მოვალ. გონი მოუკვდები თვალებში, თუ კიდევ ჩავხედავ. Asiye. İlyas. Atla. Dajeki. Sait. Mudaniyashi. Monatsileebistvis tsveulebas martaven. Nishnelvan khalks gagatsnob. Midi, Dajeki. Bichebo. Tkuen samodit. ჩემს ბიჭებს მისამართი გითხეთ. მანქანა ყავთ? ყავს, ყავს, რა თქმა უნდა. კარგი, წავედით. ესეც ასე გიპოვე. ცოტა გავისეირნოთ? ამბობენ აქ შესანიშნავი კაფეა, თუ გინდათ წავიდეთ. პიცით გაგიმასპინძლდებით. გონი მოგშივდათ, სახეზე ფერი არ გადევთ. რა სიტყვით? ხო, მართლა, მეთინი მქვია, თქვენი სიძის ნათესავი ვარ. სტამბოლიდან ჩამოვედი თქვენს გასაცნობად. მაგრამ ნაწყენი ვარ. ვერ მივხვდი ჩემს დანახვაზე, რატომ გაიქეცით? სანერვიულო არაფერია. ყველაფრის საქმის კურსში ვარ. თანამედროვე ადამიანები ვართ. გასნობის გარეშე შეიძლება? რა შეიძლება? რა? თქვენი გასნობა არ მინდა. არც ლაპარაკი მინდა. ჭამა საერთოდ არ მინდა. თავი დამანებეთ. ამას ჩემი სიმაღლის გამო ამბობთ არა? ამიტომ გაიქეცით. რას ამბობ ძირფასო? რა თქმა უნდა, ამის გამო არ გავქცეულ ვარ. თუ ასეა დავილაპარაკოთ. ახლოს რომ გამიცნობთ, გაიგებთ, როგორი ადამიანი ვარ. ძალიან გთხოვთ, რაც მთავარია სიმაღლეს რა მნიშვნელობა აქვს? თუ ღმერთი გცამთ. იცით, ერთი მსახიობია, დიახ, რა ქვია, როგორ დამავიწყდა, გთხოვთ? გთხოვთ, ქალბატონ ასე. დავბრძანდით? რა ქვია იმ მსახიობს? ასე მგონია ცხოვრებაში ვერ გავიხსენებ. ტომ კრუზი. მაგალითად, ტომ კრუზის პირველი ცოლი მაზე ერთი თავით მაღალი იყო. მეორე ცოლს კი საერთოდ მხრებამდე წვდებოდა. კარგი, დავივიწყოთ. ამ თემაზე შიერი კუჭით არ ლაპარაკობენ. მოდით, პიცას შევუკვეთავ და საუბარი მერე გავაგრძელოთ. რომელი პიცა გინდა? პიცა დამამშვიდებელი აბებით, რადგან სულ ცოტაც და ირგვლივ ყველას ვეჩხუბები. რა ხომ არა გოგო ყოფილხართ? ძმაო, ერთი წუთით შეიძლება? ერთი პიცა მოგვიტანე დამამშვიდებელი აბებით და მეორე ჩვეულებრივი. იცით, ქალბატონო, ასიე, იუმორი მე ძალიან მიყვარს. ერთხელ მეგობრები შევიკრიბეთ. მოკლედ, შევიკრიბეთ, დაუსხედით. შემდეგ ანეკდოტების მოყოლა მაიძულეს. სასაცილო ამბების თუ არ გჯერათ, თქვენ სიძეს გითხეთ. მოგიყვებათ. ასეთი ადამიანი ვარ. შემდეგ ყველას ვაგდებ ხოლმე. ეჯო ვერ მეპარება. ვიდრე სიცილისგან არ ჩაიფსავენ, არსად ვუშვებ. ხუმრობ, ხუმრობ. ისე სერიოზული ადამიანი ვარ. პასუხისმგებლობის გრძნობა მაქვს. ყოველ დღეს ასაულზე 4 ბავშვ ფულს ჩუქნი. მეგობარო, ერთი წუთი შეიძლება? ორი პიცა გვინდა. ხორცით და ცომით. ცომი არ დაგავიწყდეს. გთხოვ? ქალბატონო ასიე, აი რანს დალევთ.
Hadi oğlum. Midi dağınt gitserim profesyonel ihar. شجبری رو مرا چمز بعدشی گایب می بوده تو دا درچه شجب سموی گب داوی باوی کارگات خر، کارگات خر. راست کتیم. پشه ایشاله. تراس ازی راست کتیم. راست میخوره بدی. اولاد خب تزرگه گی پنده بوده. غزه ارگادا میری بنیه. چیم سک مزه میبدی یادی. راکنه. آسیتیوار. لامانس گوگوس خوالت وی سوگوره. یکیم سمو بیخوان. صدات گامویی خوره بی. میت سمویت سه. ایمدیم کندات غیسک نخواهدیم اگرم آسیاره ایرت خیل ماینز داگه لپارگو پخزیدم دگاری پخزیدگو ما گیجرس اوالتویس میدزه زفخر روز افخته بید رگورچانس موتوسیکل زد جدومات گیجرس اولگان شنمه چونه بی شمدک بیخده بیده آرخار دیلید گاگویزه به آرمی داردگان ایمدیم اکسرم سیز مارشی گنخواه آشکارت تو اینی شرق واقعس. البته هایی دارد که رادگان سیلا برگوب. زوال، اکیم سموی قان. اخلاقه. ساخلی ما این سمت خاری. اینکه نبشن مسلم دی موقده. آسیه. آسیه. اکیم تن نوت زخال آسیه. بگر اوین میشولیس. Aman yetiş, geç kaldı. Sıra paydık, bak uyan deba. Ne
İlyas. İlyas. Kargat har. Kargat var, kargat. Moise. Midi. Tu İlyas mı? Ambiç İlyas'ı kuyu ya. Motor bolis gamar jobuli gakta Mehmet Salgi romelits mesame nomrit monatileobda. Bir şeyim yok, tamam. Bola periliksiye kargat var. Meori adgili İbrahim Sakalma da ikava. Kar sağutlu bol tavanaz gaurep. Arunda amego, mapati. İlyas. Ama zeyri nervi ulu. Meşe vaketip. Asihte barotsa adamiyan matavisi adgili aritsis. Esa çema sakmi araris. Megi amas ver xtebi. Ջան դեպա։ Վիսի իմ եմ կոնդա, վիսի։ Otsi lira. Pokus makus. Ne oldu ulçi da tıkça? Dayı ne? Hadi bavşe bu. Akla keyim. Dao, şu bile bir geze ben. Kaki şe bile bir arayan. Kaki şnen. Girçev karga da pikte. Metini sudi bici ararız. Mobil ur telefon hep gidiz. Mağazıya akustan, kolgan upasut darikav. Gesmiz? Cankat. Ra, dao, ra. Zadi ekeden. Arabi sütre rom nahi kargi? Magram. Zadi mom şordi. Kompozitori Cahit Berkay ve Toygar İşikli. Սենարիս ավտորի Մահինուր Էրգունի։ Պրոդյուսերի Կերեմ Չատայի։ Հմերդո, սուլգա գիշտայիս խալխի։ Հեջիսորի Նիսան Ակմանի։ Սայնդերեսոն է դա վինարիս, աշկարատ կարգի բիջի չենց, մագրամ ռադասանանի է, մոտոցիկլի դան գատմովարդը։ Կարգադուար, ուելա պերի լիգզի է, ու բրալոտ գատմովարդն ասալովդի, աս է սպեսիալորը թմովիքեցի, վարջիշովդի, շեն Neta vinaris. Lamazi gogua. Tumsa tavis et medaçkuyani goniye. Չեմի լամազի գոգոնեպի, չեմի լամազի կարտովիլեպի։
Dilem şidobise dediko. Dilem şidobise şilo. İlyas. Gayguze. Gamamart vishilo. Karakiyani buri miirtvi. Dilam shidobise mama. Dilam shidobise. Oğlun nerede Fatma? Fatma, sheni vajishvili sadaris. Malemova, nu khelav Salih. Ilyasin kinde koyim mi Fatma? Ilyasets gadma ugho dede Fatma. Malemova? Hayır, piste gittiyse kimse uyuyor. Sarje shetrom tsasuliqo, rogorc qovltvis chvens gaghuizebamde davrundeboda. Როგორც ჩვენ სხვა საქმეზეა წასული. მოვა და თვითონ შეჭამს. და გაგვიანდება. ფატმა იმ იდიოტს მოტოციკლეზე დაჯდომა ხომ აუგძალე. დილამ შედობისა. სადი ხავი? ისევ ტბაზე ბრძანდებოდი? უკვე მთელი საათია პურსველოდები. დედა, ხუწუჩი მოვალ. თუ ერთ საათში, მაინც მსაყვედურობ. სულ სადღაც იკარგები. მომისმინე, შენიერი სასიყვარულო სიმღერა გამოვიდოდა. შენ სულ სადღაც იკარგები, ვერ გპოულობ ვერასდროს. გეყოფა პური დაჭერი. ამ საღამოს შენთან მოვალ. ვიხალიცო დილამდე. მხოლოდ შენთან ყოფნა მინდა. მხოლოდ შენთვის ვილოცებ. ამ სიმღერას ყოველთვის შეცდომით რატომ მღერი? ჩემი გული შენ გეკუთვნის. გახედე გეძახის. აქ ცხოვრებას გიბოზე. სულელო. ძმაო, იცოდე კიდევ ერთხელ დაარტყამ და შავდღეს დაგაყრი. გაჩუმდი შენ ვერევი. ამ დილაუთენია რა დაგემართათ. დედა, განა ეს საკითხავია. ცოტა ხანში შენიშვილი სამი კიტრნებში დაიწყებს სიმღერას. მერე არ მითხრა რომ არ გამიფრთხილები ხარ. დილამ შედებისა мама. ბახათინ, გაზეთს მოეშვი. ბახათი ინსაუზ მეგაგიცივდება. ბახათინ. ბახათინ. ხომ დამბირდი რომ დაელაპარაკებოდი? ჰო. ამას გულისხმობ? ასე. შენთვის მაგარი სიურპრიზი მაქვს. მერე მადლობას მეტყვი. თუ ხელძმა ოსმანმა დარეკა. კარგი ამბავი გვახარა. ისე გეღიმება ნამდვილად საშინელებას მეტყვი. მაინც რა ამბავი გახარათ? შენი ხელის სათხოვნელად მოდიან ასე. ახალი ამბავი როგორ მოგეწონა? ყოველთვე ამ საკითხზე უნდა გეჩხობოთ? რამდენჯერ უნდა გითხრათ? ძალით ვერავინ გამათხოვებს. ვერავინ. მაინც და მაინც სიყვარულით უნდა გათხოვდე? შენ ვერები ვინ გითხავს? ნუ მე პასუხები, მე შენი ძმა ვარ. დაბრუნდი. ძმა ვრაკენი. დაკოკე. ძმაო, მაგარია. ახალი ვითა. მორჩა მომეში თავი დამანები. შუ გეზინანო მოაჯობა. შემთხვევით ის ხომ არ არის? იგივე მოტოციკლია. ბუო? ის არის. აკლ
Sulga gijde. Am borcevze motosikli sieruli sadgagonila. تاوي ما بيسا تاوي كم رأي تجينا؟ أنا مش عارف تجينا شو زوجي لي. ما أرتلا قدر ما وردي. شو مبرال؟ نبرزب. سما جيرت سخالي خار. ما توري كذا زوجي فسيرة في مبادا. كاركي. بردان قدر شيء ماشين تدابا. چند گام را گوشت گفت. میشه گوشی چقدر داده دیری مامیده. اگه میارو چیم خنگ میسازی. نه تا میتو تو حالت تو دام خواه. موتور دا بوز. موتوسیکل دایم در. کی تبرو دیس نخاف. ایس موتوسیکل میتویس قلا پریگو. راده سنانیه. را مامون از خویلیم زیر آخس. نتاو چنین بروی تو وین میستان استوم را چه مایده؟ اما سات سخلا مامون دادم تو رواتورم. اگر داده دیو نبودی، داده سه آدیدا سخلا از کیت خودی. ها. فستیوال زش جبری یک نبا. یک نپیسیت مویدس. تون صرام نیش نلو باکس. شاید لباس شقاره بولیتگی خفس. آستی لامازی بیچی یا ولی سباق نلیاراریس. زم و دست خلبیس کنگای مرتا. یک نپ یک مامد زبنا. وینیتی شقاره بولیت خاوس. نان دولتی خلبا. آستی لاماز گوگس. ایسه وین دات اویبدا. رمدنی دخیگا ویدیو دایسه ماسف پیکرب. گانه شاید لب اوز خودم یعنی مگه ندرس. روزه میسی سخلیت گیاریتی. میسی لامازی تو لبی آرامم دست آویدن. ولگان میسی سخس خیدا. چکو اگر ممکن خیبه خروج لبشید او پرینا. آسیتی رامی کنی. امتنی دخیرا تون ورگی وید خب. ایلیاس. ایلیاس. را. داغ رودی. رایی کو. راکچیز. رامش خمر سوامس. اگه میرم دنیت گیا گاتی شلی دادیس. اما سنو نبود. ایلیاسی موتورسیکلیس گامو دپرسیاشیه. دپرسیا چه میگید خیر؟ زیا سالی هیچ چون ماتو که میرم دنیت گیخته با میسی موتورسیکلیس چکه تبا. فستیوال هم دیرم دنیم ادغی دارچه. موتورسیکلی گاجت تباره. ایم دیگرکس. تو ارگ گاجت تبا. نگاجت تبا. سخوارچه وانی ما این سرگوکس. بدی سر دست ورسات گاویک سویت. اولی چانچه کی مامات وده. امین. ماشین است تویک نبیت. سرکی ساده سیمگریس خاصیت زه. میدی میدی. سکولاش زدی. دیلا اوتنی آسیرم گاجا خاره. سی خارولیس رشته مادغه. برگایگونه سه دیان سیمگریس مگرودیت. جانکات، رایگو.
Çekvare bulu xomarış o var, açırız. Ne oluyor? Çemi dizgulis momnadire belicerer dabade bula. Argi erti. Saç çeli samas kuya. Şen de sur çeğunu yamalı gat xovdes vidre, armomik laus. Tkengan duet çeğukmi. Ay ne xav, gan kopile bidan, video kameras mı uydan? Da klips gada girept. Klips. Ne tavuğu salkracı droze gat xovde bodes. Mousu iskolaşi. Met savedi. Sağa patişo. Ha, ona da o patişo. Dilan şu da bir sağ prosa. Rogor xar mego baro. Kargat, kare rogor gikit xot. Dao, çay mı gitani? Kargi. Dajeki sapir. Dajeki, dajeki. Razı ula para kopdit, ha. Metini... Movic uyet. Metiniz kutank deba da asiyes cinç deba. Daç deba, rat kmanda, daç deba. Abar asizams. Kamak sende. Pul smokcem. Deda şens... Miutan. Kesmiz? Asiye sak irlebzit ayı kwanos. İm biç ubralo çatsmoz hom vervan akhevt. Asiye arşe izleba. Kargi sizo. Kaige, kaige. Tgisit. Motor bulas uqurept da sagamos konsert davesrabit. Akhalgazrdoba, ratkma unda satsikvaud gaimarteba da soret mashin Asiye da Metini ertmanets uket gaitsnoben. Gasagebia? Ertat iknebian. Shemdegi titonats omqtebi. Metini ramden jerme savakhshmot dapatijebs da mere danishnaus kidets. Ho da problemats mogvardeba. A ese ikneba qolaperi. Netav gamovidodes sizev. Netav gamovidodes. Sizev. Shesanishnavi gegma mogipikrebia, magram tavaria Asiye arasizams. İnebet. Madlob dao, didi madloba. Gemrelat miirtet. Modiak. Çemi ludi sadaris. Dama uç, dama pati. Şine kraginde. Bak kızım. Mam ismini gogoni. Kuella bari gaptkile bulim kos. Kuella gaptkile. Şeni mona cemen biçava tarine. Tavide bolumde. Aravin ara pesda galevinips. Art samas mok cemen. Aravin mok cems. Kuella bars dau xurav. Ak kuella kargat bitsnops. Kuella sati tau dau icer. Sakme gamoglevia. Çem gamuradam zuxtebudi. Ertremes getqve. Modi ese movikset. Rum aravinde azaraldes. Pirdapir tsixeshi chamsvi. Termin. Senin. Gangurnebis garda sva archevani ar gaqs. Atlatacaksın. Am sashinelebas gaumqlavdebi. Bak. Modi ese movikset. Tu sheteva gekneba. Krizin tutarsa. Damireke. Beni ara. Damireke da rogorme gadagatadinep. Martla geugnebi. Seriozvat. Nasıl bir polissiz? Şen ra politsieli xar. Ձալիան մա ինտերեսեպս, ռոգոր գամարդով։ Մագալիթատ շեգուծլի ամ էրթատ վիվախշմոտ։ Սատ մեկ է գավիս է իրնոտ։ Երթատ վիվախշմոտ։ Մետ աշեն։ Հայիղո, արշեից լեմա, հա պրոբլեմա։ Ախալ գազրդե բիվարդ։ Ուտի Gangopile bepsi, polisiyele bizgan bevri şeurac opa amidaniye. Polisiyelten ertet savakşmot zasla ucep sasacilot momiçvene. Gargi, samokhalak otan satsmol sçavicon.
خوام ساچ ملات ساد میکار ادغیلاس روم دکپاتیشو دام تخت دبی راستی توی. آبا. کافم میتونه میچکسات. تو این سرگامی بورخاب. کارگی ارگاگی بورخاب. کارگی. چه نیروی؟ ویت صدی. من کنار بارتن گوا چلی میذاری گوی. گمادلوب. از خود راستی گوس. تو ریسه شوله برام پلیسیس من کنارشی چج دماس کدربچه ماشین ارچابچه دبی. میرچم نیه چه اول بروی من کنید زاویده ماشین داگی رکاو چوتا آدرینان چه گخمیانه بی میدی شولو دای زینه Վերվիցից մաո, մեր գավաչում է։ Դիշուլո, հատակե մարդա, ոմեցի եք, ոմեցի, ոմեցի, ախլավ է դավաց գնարև։ Դիշուլո, նո տիրի, ախլավ է դագաց գնարև, շե պատարա ու նավարո։ Միր վանքիշնա յակտն մենի, դարդիլ է բրակտն մենի, Derdiyle bıraktın beni Aşık oldum gülüm sana Aşık oldum gülüm sana Yanıyorum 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 hele Mayıl oldum gonca güle Acem şalı kız nerede? Hayır dayıcım şşş Mum ismini? خوام مامی داشتنی سعیش می‌تونیم خواست. دیدا سارو تراش چون شوریت درچس گسمیس شهیده مشیل گچوندا. تا اینه خه؟ سولگا گیج دید. هم شو اگه میسه سخته با. دخمه اورد باش زیناوس. پدر از سایز زینا. الله پرکوب. چماد چماد. Şulu, çim mulamızı, modi çimden. Modi yakik onu. Çimi bir veli samuşa odğı uri ve stuiz armada buli kopili gos. Zamudi badaraf zavidet. Սրա հազրի եկս։ Günaydın. Dilim şu dobisa. Dilim şu dobisa. Büfe nerede? İzgarada satayığa. Gada vakti. Açmam onda. Çöntü isak zure bir vikide. Martla? Ha. Zat mi vim gzavre bit? Şesan işin avi turist uli sopeliye. Cercero bit kolot amaz gedgoy. Danarçenik ki sürprizat darçes.
Ձելիան ձուրի խերս։ Գարկո ուլի դանազոգի մակուս։ Նա խարջո արմից ու դադա ամիտոմաց շեղա գրով է։ Ախլո սարիս։ Դու շոր սարիս թույտ պրինավիտ գավ պրինդետ։ Միլետևս մեջավից է։ Արա, արա, թույտ պրինավի աղուցիլ է բելի արարիս։ Չտ պրինավշի էր ասդրոս մինչ դարխար։ Սեն խոմի ջեքի դա։ Երտխալգի։ Կեմալտան էրտետ։ Շե ջիբրիկ ույ պրոշի դարդե բոդը։ Սմենտը, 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 այնց արձիլ դեպա։ Արադա իկսի սուպտավիը, գվելգան սիմծանիը, վերպխտեպի, ամդեն իմ տուերի սայտեն դագրոտը։ Գաուցեպ ուլիվար, ամասրոմ ուրչեպի, թեպշեպի, դուղարեց գլիտ գավրեց � Որմոց դա ատի սամուցի ծալի սակմարիսի իկնեմա։ Ձեր պասո։ Հատակ եմ արդա։ Թելի դղի ատգիլ սվերպ ուղլով։ Ախլավը մումի գավիր ամողթա։ Միտխարի, գուզ է մոգե շվեպա։ Նուխար չումած սաղվարելով։ Դիչո Մեհմետի չեմ թան իկնեմա։ Մոդի չեմ թան պատարով, մոդի, մոդի, այասի։ Ակցով առատ գինդը, ծա մոդի գավիս է իրնոտ, ծա մոդի։ Մոդի, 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 մոդի չեմ պատարով։ Մոդի, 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 մոդի։ Ապա պերի գամիխ Համբովի խոմիցի։ Ասեցույց ոտի։ Իլիասից ավիտը դա հելինմա մաղազի է դախուրարը։ Արացմա, ռոմինց ոտել ասաշինել է մողթա։ Ասի է պաբրիկ աշիմի ույդը մամամիսի ծիքիքո։ Իսկացի գաբրած դարացկի օբյեկտի Արձ մոտոսկոլա գայիքսնելա։ Իլիասիկի սպոնսորովաս տանատգոմասոդը խողողողան խարդաջերաս դայանշուտովա։ Հելինի գուշին ուգրոն դատրա։ Սաբրալով, կանատգուր է բուլի է։ Իլիաս մանատքվա, զալիան գաբրած Սալիխա, սատխար սաղարելու։ Չանում իմսըն։ Ձեր պեսոգ արգատխար, մարդլածելի եմ ծողխար։ Սմողթը։ Հավիկ է, սաբետնի էրոտ բատոնի տարեկի կարգադարիս, միտխրասրով միսոնևս։ Արվից, սաղջի արդը միրեկավս։ Հելին, ադեք իշխաբը մի իղէ, ռամեշ եջամ է, ոսամ սախուրը միտխրարը մարապերի գիջամի է, երդատվիսա Իմ մանի ագմա, խուծ ուչի դեմ ինգրիաց խովրեպա, խուծ ուչի։ Իսհետ իրաղծեպ է ուտխրը, թեն մատ խովարևիտ բավուշի էջ իրա խելշի։ Իլի ասի ձելիան գաբրազդա։ Միջիչ գույդյան գադատկա, շե իշալա։ Գացոպտա։ Ինգրեմ հած մողթա կարգից արիս։ Հելին, ամխել ռաղաց մողթա դեմ այնց վերի զավրիչ գուա։ Ամազեմետ իր աղա ունդա մողթես։
კიდევ რა უსიამოვნება უნდა შეგხვდეს, რომ ეს ულელურია ჩემება დაივიწყო. პირიქით ზუნა, პირიქით. ამან ჩემს წისქვილზე დაასხა წყალი. გუშინ ილიასი აქ იყო. ჩავეხუდე. ნახევარი საათი მის მხარზე ვტიროდი. ასიეს, ამ დაუფიქრებელი შეცდომისთვის მწარედ ვაზღვევინებ. ჯერ კიდევ არ იცის ჰელინი ვინ არის, მაგრამ მალე გაიგებს. დამაცადოს. შენ და დედა ჩემი ერთმანეთს გაუგებთ. ისიც შენსავით მეუბნება. გინდა რაღაც გითხრა? ხმამობენ სიდედრის სიხარულიო. სწორედ ჩემს ძინათქვამი. რა? უბრალოდ ყველა დედას მოწონვარ. ჩემი სტანასიძეზე ნებისმიერი იოცნებებდა, ხო და რაკი დედა შენი ახსენე, სიტყვას მოვაყოლე. კარგი. გმადლობ. ზაფერი. აქ არის? ხო, აქ არის. ძალიან გემრიელი თევზი უნდა გაჭამა. გოგონი, იცი რა მოხდა? ასიე ჰელენთან იყო მისული. ვიცი, მეც იქ ვიყავი. რა? შენ რაღა გინდოდა? რა დავაშავე? მან რატომ გიკვირს? არ ვიცოდით მამამისი თუ იქ იქნებოდა. ასეთი რამ როგორ ჩაიდინეთ? შედეგზე რატომ არ იფიქრეთ? მომისმინე, მამამისმა ფირმის ფილიალი დახურა. ასევე კაფეს და სხვა დანარჩენებიც. გულმოწყალე კაცი ყოფილა. ეთყობა ოჯახის დანგრევას არ დაელოდა. ილიასიც უტვინოდ მოიქცა. მაშინვე მიატოვა ასიე. იმედია, შერიგდებიან. ნამდვილი გიჟი ხარ, სალიჰა. ამის გამო ყველანი უმუშევრები დავჭით. არ ვიცი, ამას ხვდები თუ არა. თითქოს სხვა სამსახური არ არსებობდეს. მაინც და მაინც იმ თავხედი ჰელინის ხელის შემყურე უნდა იყო. სხვა სამუშაო იპოვე. იმ კაცმა განათებული ცადა ინახა და განყოფილებაში დარეგა. წარმოიდგინე, სინათლე დაინახა თუ არა, მაშინვე ჩვენთან დარეგა. და რისთვის? იმისთვის, რომ ეთქვა ფრინავითებში დავინახეო. უცნაური ხალხია. უცხო პლანეტელებთან დაკავშირებით განყოფილებაში ტელეფონი რომ ააწრიალეს, ჩვენმა მონიგემ ვეღარ მოითმინა და შაკირზე გადავიდა. ტელეფონის ზარს გაიგონებდა თუ არა? ურმოს იღებდა და ეუბნებოდა: გისმენთ, ფრინავითებში დაინახეთ, ქალბატონო, ვიდრე საშია, ვერაფერს გავხდებით. მიწაზე რომ დაეშვება, მაშინ დაგვიკავშირდით და დავაპატიმრებთო. არ გეგონოს, რომ ამდენ ლაპარაკში რამეს გამომაპარებ. გიჯობს ბოლომდე შეჭამა. თანაც ყველაზე დიდი თევზია. ძალიან დიდის მგონია. გემრიელად შეჭამ. ჩანგალის მომაწოდე. მომეცი. აი ასე. შენ მაინც გეზარება დააჯობებს, მე დაგიმუშავო. ჯერ ნაპირებს გაუსუფთავებ. აი ასე. ცოტა ლიმონი დავაწუროთ. სულ ეს არის. გამომართვი. კარგი, მოკლედ ასე. სულ უნდა შეჭამა. გმადლობ. არაფერს. კარგი, ნახოთ. ნახოთ ასე უფულოთ რას იზამს. ბავშვს ამდენი რამე სჭირდება. ნახოთ როგორ გამოძვრება ამ სიტუაციიდან. არ ამგონია ოჯახმა ხარი დაუჭიროს. ნახოთ. ასე სამსახური იშავა. უკვე მუშაობს. დღულად გონია რომ ასეს ვინმე სახმარება სჭირდება. რა სამსახური? საკალმახე მეურნეობის სამზარეულოში. დაიკომარია მანთან ერთად, თევზ შეწვავს. რესტორნის მაგვარი რაღაც გაიხსნა. ზმაჩიმშიტის საკალმახეში? ეს იგი ფული ექნება. სუნა მოდის. ეს რა იყო? ვერც მე მივხვდი. ალბათ ისიც მოისყიდეს. არა, არა, შეუძლებელია. აი, მოდიან. ხაჰა
Hadi biz de içeri. Tamam hadi çönt şey bilet. Muyca mala muyca. Midem situasyeyi de otkve. Ես պիրվելի խավա ախալ սաղշի, Վաշա, իմ է դիեղ ովլդույս սիամովնը բիտ դավլև թակ խավաս, իմ է դիեղ մեգոբարով, այն ախավ, ամ սաղշի ձելի եմ բետնի երեբի իկնե բիտ, ասի է, լամազի սախլի արա, ամին դից կարգի է, գագու մարդա. Հա մողթե։ Հուգոր խարդավո։ Կարգատ։ Իլիաս։ Իլիասի սախշի է։ Արա, ծավիդա։ Սասամարդլոշի է։ Դկո են թաներթը դարունդա իղոս։ Սասամարդլոշի արգին է խաս։ Ուրալոտ դա։ Հա։ Հացեմ։ Հա մողթե։ Դիլիտ, հելինի սասամարդլոսան մո Հրա մողթեց մաղ։ Թավշի է, թավշի ես հոլիս դա մոգլիս։ Հրա։ Նշին է մողթա։ Արգի, արգի, արգի ներվիվով։ Նումիս մինեմ, իլիաս իմ դավի բավոտ։ Ես միս։ Արա, արա, իլիաս ես արջով ուդենի է, ամաս արիզ ամդա։ Ամաս արգա ագետ եմ դա, իկրոմ կոպիլիկո նախավդիտ, գեծոդին է բոդետ։ Ասի է մույցադ է, դամշույդի, շինի ծամալի սադարիս։ Ամաս արիս եմ դա։ Կարգի դամշույդը դե։ Միլի եսի ամաս արգա ագետ եմ դա, շե ուզրեբելի է, արա։ Կալի։ Իլիասի ամասար գահագետ էպ դա։ Կարգի ծուրպասո դամ շույդի։ Ամասար չայի դեն դա։ Իլիաս ավջե։ Ես մետ։ Հավատ եմ հեպուլի խարդ։ Մույս է դետ, հատոմ, հաչով իդին է։ Մակրան գամի պուջտադատ սիլով շիվակ է թորա, հաչով իդին է։ Սուտատ գիլաս գավոչ հեր է, համողթա։ Չոտ է արդատ գանքով իլեպաշից ամողխոտը իկկա իգիպտ հացմող� Շեխետետ, իլիասի մոյի խոնիս։ Համողթա, հադավաշավ է, զապերի համողթա, ավինարը պրստան ունեմա, հադավաշավ է։ Գետ գիրեց դաշավ է, իլիաս, դագբուղուպ է, սակութարի թավից դաղուպ է, դա չվենց դագբուղուպ է, շույնցրավութխրա Հմերդմա դակցգելոս։ Կարգի, կարգի։ Ասի։ Կարգի։ Սրապատ, սրապատ։ Հացինտի ռոգոր արիս, զինևս, սանամս զինևս, գիտևերտնեմ սկավուկ էթպ։
Dur Paso. İsef. Ben istemiyorum. Ne sola peri yarmında. Zak Marisi'ye mama şöret. Gons modis. Ara her şeye hot. Arminda. Dam şüddet. Gargi da iko dam şüddet. Şilo. Zalien şey guaşine. İlyas'ı da patim rebulia. Tamam. Gargi, gargi da onu nervi olup. Asiye. Asiye. Bak, İlyas yapmamış. İlyas. Ეს არ ჩაუდენია. პრამტკის ეს რომ იმ მომენტში იქ არისო. საგზაო კამერების ჩანაწერების მიხედვით ფილიზმა ნაბიჯნაბიჯ შემოწმა ილიასის ადგილსამყოფელი. როგორც კი წამოვიდა, არც სულში მანქანა გაუფუჭდა. ილიასი ეჭვიტანილი არ არის. არის ნერვიულო. დილით ბიჭები საბუთებს გააფორმებენ და გამოუშვებენ. იმდენი რამ ვუთხარე. რაშენი ბრალია შვილო. ყველა მასე იფიქრა. ხო, გაყიროდა ამ ხალს მოკლავა. ამაზე არ ეფიქრო. გარჟი არ უნდათარჩე. ახლა ყველაფერი რეგზეა. ეფი მზე გეშფშოს. მადლობა ხმართ. ბაჩოკო, ძალიან შემეშინდა. ისე შემეშინდა, რომ კონტროლი დავკარგე. საყვარელო ყველაფერი მორჩა. მადლობა ხმართ. Geldiler. Movidnel. Gözün aydın. Midiye siye şehti. Kargi. Selam Asiye. Gamurcu Basiye. Tekrar geçmiş olsun. Kolu Fritz Arslo şeyler çestim ağa. Geçmiş olsun İlyas. Kargi era morça İlyas. Her şey için sağ ol. Kolu Fritz dediğim adloba. Bana inandınız. Çömi Yırtman et dedem ehmaret. Hayatımı kurtardın. Şengada Marçin'e Filiz. Madlop. Sağ ol. Madlop. Geçmiş olsun İlyas. Gamırcı Bay İlyas. Gergiz Mavuç ve Zavold. Yokumiz. İlyas, mapatiye. Meme ulud nilat. Ara uşuz. Nodi mami kostan. Nodi. Gimado. Yok. Ara da ona kalay. Artık senin... Bu koşeni heli danatacağım. Koçak şöyle. Hadi oğlum. Nurça, zili zdrova. Zamadı.
چمو هستی؟ من سیز میخدی رو چمز گرشه او گتیز خوربت بو بلی اولد ایس نتلی نکدن میودی ور پیرولی دقیدن شن تویست ده چونی شولیست تویست پروبلم بیسمه دیاره پیری ما میدانی مرتلی ایخا ویروت سام بود دیرون سو دیمه ماور چوک اقلی دن زلیان میگوار خر اما گرمت کنی دیت ساور ما بخیر خر کس ابت خشی چگه گدت چه میشه چطان بیزگم و قول توی سوبسکرولیس بیرسیدگ چه میشه سوگلوری سکسی الیزگم و ارتید غسر قپل خر بد نیری چه مگم و ده آواد دی دورمیدم ابتالدکلرم یزندن مبادی ایسا غوارلو فینانسور پروبلم بزیاری پیکر تاری پیکر رو ردگن کردیتس که دویخته چه می بیزنسیز دن می خیبول پولس خوال توی گموگ اگزامید خده او دیمیسته روم زلیان می دوده پرگمو می ویده کارگی ماما ده کارگی کماری و خوپیلی خواهی او چه ما دو پرو بدنیری اکنمی ویسی شنده چه می بیجی قبول توی چه مگلشی اکنمید کنونده داگی چود به نفر مبادی ایلیاس ایلیاس شنی سخلی من ایت میتخاری یکنم شیست مفلانده مو بوده اسیه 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 موقعه به تو رو بگذم من گو گذم و گوره به خوش میزم مثل با سنو سسن بگو زغلیس خما تو چه میگولی چه من اسمیس خیلی من تو اسمس رو بخبی اما جا دو نیسی سرونه لیتا و بروس مخوص کالیم دوراک شمید اخلا گولی گمی چرده با سیدان گمی چنده گلشین چم توی سرولیه توز خواه دمی یعنی ایخاوی سولاد گمم بابی
İlyas. İlyas. Sidev. Kismin zürfası. Ben İlyas saçma sapan. Nasıl bunu İlyas? İrağıt siz ulele çaydınız. Dün hali hiç iyi değil. Bu şeyin saçın latgamayı korabıdı. Çok merak ediyorum. Masa teliyem nervi olup. Asiye de yanlış anlayacak. Magram ver buraya kal. Radgan şeyizle bir Asiye marası oradga igos. Ben de tedirginim. Mertel'in harmes nervi olup. Asiz şeyler. Şeyizle bir tutu bir an muhriz. Kız da hasta. Asiye yavada. Ben bir gideyim bakayım. Zavallı mamina hulüp. İlyas mi bulu savrım gaya martlis de menü sasla xav. Gargi. Rogurski tzama hol da mirege. Gargi da gire gavari nervi ola. Elin zaten. Elin iso çıxali yakararız. Göçtü gitti. İsin ismali gonsu mavlin. Orada toparlanırlar artık. Sul olursak sil sağaramın çayınız. Ben delik yapacak manesi kalmadı. Ne homis? Ne homdis? Ne oldu bir şey? Asiye Ramuk'ta. İt hadi. Birine mi bir şey oldu? Kada gömerte. Asiye bir şey... Asiye mi pasuhe? Asiye bak yapma. Asiye çumad bu halk tov. Tamam. Gel gel. Sadar işe nit amali. Çıkalım ya gole. Ne oluyor Asiye söylesene. Asiye, Ramuk'ta. Git hadi. Mesra Aris. Kimet zaki var? Kolay peri karga dike ne be? Modi, ne metu deni? Peri nerede oğlum? Karga. Dediko. Zunu yeni gatsiv deba. Ha? Ay? Как са улыбиц дабрунден? Сибел. Сибел. Kargi marcaz. Getiliyik o şenim obzanı ba.
dede. Zülfasım, şu zor. Çok özür. Zeliyen momen adre. Mez, zeliyen momen adre. Modiyak. Modi Tahir. Dede Fatıma. Düğünü yapmadın. Ama çoğul izdav. Akla korcali onda kalmartot. Xeli muazeret. Ati dğiz cim muazeret xeli. Gülsot. Tahir. Ay es mesmis. Suan babi çunda git xerat magram. Arvi çirugur. Oğlum. Ben siz misiniz? Kızma o inxer. Xol prasno vetvi. Moitsa jeres ambavi moine lan halebma. Xol ket kuirom shul selodebit. Ara. Moitsa zaper. İlyas aradı da biraz önce. Egara pershuashia. İlyas mad Amerika. Agene ne? Ramukta. İlyas mara çaydina. Oğlum yüreğe indirme. Şulo. Guli nu gamixetke. Mitxari ramukta. İstanbulshia. Vizaze sabotebi şeytana. Pasuk selodeba. Amerika'ya gidiyormuş. Amerika şimdiye uzavruba. Sizleri... Tıvarım tıkmaya zaviz rona. Sami წლის შემდეგ. Yapsaklımız ne de çansı pikrot şülebze. Modiyak, modi çem tam batarav. Tenis batarav, nu dar bihar. Ama su gulet. Modiyak. Kayıt semi. Allah Allah. Zepher, sirbili suple var mıysa? Gau pleyen deba. Mets maga son bom dede patma. Baş hepsi eşvetir binan. Bitamaşan. Energiye de harcan. Nasıl var? Aman bırakmaz babacım. Arga uşeps mama. Arı biter şimdi kovaşı arga uşeps. Bağırs kaha tamam hepsi. Rela mazat etsiyet. Danset melidayız rebat. Kargiyerom çönme biçme biçek yer çayit soğan. Kısna oraya Omer. Şenit gız çumadarız. Şen sakşı ondan eko. Otak soğursk idam alagir da samzare uluşu çıkmış mosadan atzavalı kavruba ise brzolis falsım zavseba. Ozma o. Kola da ucahtit. Brzolis falsım kolod medavçı marta. Cergo gonda bir bovo. Solat çevirto da mere şüyle bir gava çinat. Ara ara ara. Ama zehri nereye ulo? Nuga nitsdi. Salih ham rogor saçiro iqo şesaperisi gogo gibova. Rogor sesi moitxos iseti. Avtsrevla çerta utsolat. Tpirdebi. Ase rom ari nereye ulo. Omer ama sakshi uqo qolaferze tanaxma var. Da mijeri. Memo? Memo. Memo hadi gel. Memo modi şulo. Sazeymo kostyumi çavitsat. Gonia zamova tu da uzaxeb. Aku amravi satamasho oqs. Da ertoba. Modi çemtan. Sakşı şevitet. Modi. Ay yase. Akla sazeymo dansetmeli çavitsat. Anne sana doğum günü. İçi dedikom da vede biz tristvis ragi gida. Velosipedi? Ara. Velosipedi hum gaps. Sambor bliyaniya meke oriani minda. Düşersin oğlum. Da etse mi şvilo jer zalyan patara khar. Ay amdeni tlis var. Ramdeni? Bu kadar mı? Are saqvarelo. Amdeni tlis khar. Jer 4 sar khar. Ara.
Hayır işte ara. Bu kadar. Otkis. Ara. Ara metki zürpesi. Բրտխիլատ, Ոսման, բրտխիլատ։ Այչ ազալա աղար մավս, ծուտի թասարջ դեպա։ Չամա սայրտո դարախսոս, սուլ գարտովա ունդոն էտա վիսկավս։ Հովորդու վիս, հատքման ունդե դետիկոս, գասի իրնեբա ուղարս։ Չեմ սպատարա Ուխարի էրում կարգի եմ ինդի ետ է, ունդարում ձմասետ համաշոս։ Չետով շույլու շենի դարադգշի է, շենքան համաշի ունդա։ Շախիտ էտ բավշովի շվիլետ, սավութովի ուկա գավապորնետ։ Կիլոտ սատ պետնի էրեպած գիսուրով տիպեք, զալյանի խարիա, մասաղվար Մրաս աղարելի է, սոտախնի թավի ուղանդա մովը պերեմի։ Պիրոտ, լաջիք հիրամե ճամե, մերը, մարովիս վազլոտ, որոմ ուծխու ադամիան է բիսուրնել սարմի է չույոս։ Պիրոտ, սի սուլել ես նուլ ապարակով, զաղլի Մոդի չեմ տար, մոդի, ասաղարելի է, մեկ էտք անց շվիլս վաճմել, ասետ ույսետ կենի ուպրո շինա ուրի է վիդրը չվենի։ Հորը որ գամացին է, նախում առախար, դու գնեբ ուսակմուրոտ նուզի խարդ, ասխետիտ, ունդա վիզայի մոտ կավերտո Հրասի սուլելի է, դա իջերա։ Այի խումրը, այի խումրը, նա խումար ախար։ Ձալի է։ Դղես հատակ է մարդը, չա պեկրաբ ուլի խար։ Դղես չորեմբի մեմոս դավադեպիս տղես զայի մոբ է։ Մարդը, հով, շենի էրի է, արդակ պատ իջես, արը մի արձ աղետի։ Արմսի եմ ուղնեպ սիմ սախշի միսլու ամմաս շեմ դեկ, ռած, ռացիլի եսի ձավիդյա։ Վերդմ շենի երդղը սաղցիլը վլա դաբրոն դեպա։ Արա, սամիձելի արջամ ուսուլը, ախլար ատոմ չամ ուղա։ Թան ամերիկաշի գարգաց խ Վերվի ճերեպ, ռոգուր շեից լբա ադամիան մա շույլի դես ապարելի կալի միատ ողզտա սխակվ է գանաշից ավիտես։ Արվիցի, ամիս գագիպա սարվ ծտիլով, ուկա դիտի խանի համազ է որ իվտքի։ Իլիասի մայնց վեր դա իվից� Հոգուրցիքնը, մովիտը, թահիր, ծտախանց գարդը, տորդի մոյիտանիս, սատի խավի ջիմշիտ։ Սուլոլ կոնդիտար սախելիս դա ձերադա առույց գլա, համիտում նամակույ ենդա, ալի, ալի, մոդիակ, չումա ձայիղը, կարգից մո, արդ չեն
da gimerceğiz. Sırapa dadis. Gitmez mi? Tamam sırapa dadis. Karivita. Gezdirin. Aga sayırın o. Baba. Mama. Şeyizle bak avi sayırın o. Her şey izle başvurla. Kaiser de bir demeri Kaiser'e inip. Memo İlyas Mıxalut podoyu bitiç növde. Cemşti baba. Magram izgi yara. Cemşti yerçiye. İlk kez baba... İmdiğiz mama bir vela da uzağa. Oğlum... Çemma şulma. Cemşti yerçiye. Sevgi neydi? Ra arisi varuli. Sevgi fırtın... Şeytile basi varuli adi de bu zuğa şey badeba. Dayıpuni sebi centrişi. Magram imistuis rom sheinarchuno. Mshvidi. Subtada saimedos roqjirdeba. Sevgi il. Siqvaruli seketeya. Dostlukt. Megobroba. Sevgi. Da didish rom isnaqopi.